გარდაცვალება რომ მოგვიახლოვდება, მთელი მზერა იყოს ღმერთის ძიებისკენ მიმართული. რასაც მთელი ცხოვრება უნდა ვაკეთებდეთ, ღმერთს ვეძებდეთ. გარდაცვალების მომენტში ეს უნდა იყოს ძალიან ძალიან კონცენტრირებული. კვდები მე და ჩემი თავისთვის, აი რომ სიკვდილი ხო როგორია, ხო მივალთ იქამდე და გავიგებთ რაც არის, მაგრამ ნუ წარმოგვიდგენია რომ ეს ყველა ესეთი მნიშვნელოვანი რამეა, რომ შეიძლება ყველაფერი დაგავიწყოს და ჩვენი ღირსება სწორედ იმაშია, რომ გარდაცვალება მოვა, მე არ უნდა მახსოვდეს ჩემი სიკვდილი უფრო მეტად ვიდრე ღმერთი. ყველაზე მეტად ღმერთი უნდა მახსოვდეს ჩემი გარდაცვალების ჟამს. ჩემზე მეტად უნდა მახსოვდეს, ჩემ სიკვდილზე მეტად, ჩემ დატოვებულ საქმეებზე მეტად. მთელი ჩემი არსება უნდა იყოს კონცენტრირებული მასზე, ყურადღება მასზე გაფაქისებული, სადახარ, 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 სადახარ. ესე ჩვენ სამაგალითოდ ხდება, რატომ დამტოვე და ამავე დროს განიცადა კაცობრიობის ტკივილი, ღმერთისაგან განშორებულები ვარ ჩვენ და სულ ზღაფავს ადამიანი ყოველი მთელი კაცობრიობა და ესეც განიცადა ჩვენთვის.